რაც შეეხება დეოლიგარქიზაციას, თუ არის ერთი ადამიანი, რომელმაც დააფუძნა პარტია, არის ყოფილი პრემიერ-მინისტრი, უკიდურესად მდიდარი, აქვს ბევრი აქტივი ქვეყანაში, რომელსაც აშკარად ძალიან ახლო ურთიერთობა აქვს მართველ პარტიასთან და აღმასრულებელ ხელისუფლებასთან, ფიქრობ ძალიან გამბედავი მიდგომაა იმის თქმა, რომ ეს ადამიანი არ არის ოლიგარქი, მაგრამ ფიქრობ ნათელია, რომ ეს მოიცავს ყველას, ვისაც აქვს დიდი სიმდიდრე, არის ძალიან გავლენიანი, მუშაობდა პოლიტიკაში და ჰყავს ხალხი, ვინც პოლიტიკაში მისი სახელით მუშაობს. ეს არის, რასაც ოლიგარქს ვეძახით. ვია უკრაინაში, რუსეთში, მოლდოვაში. მედიას რაც შეეხება, სიტუაცია ძალიან პოლარიზებულია. ბევრ ჟურნალისტს თავს დაესხნენ, შეურაცხყოფა მიაყენეს. არის სიძულვილის ენა სამწუხაროდ ორივე მხარეს, როგორც მართველი პარტიის, ასევე ოპოზიციის მხრიდან. რაც შეეხება ნიკო გვარამიას დასჯას და დაპატიმრებას, ამისი გაგება უკიდურესად რთულია. რატომ იყო ეს საქმე შექმნილი მის ჩამოსაშორებლად მედია საშუალებისა და ბიზნესისგან? აშკარაა, რომ ეს არასამართლებრივი მიზეზით მოხდა, არამედ სხვა პოლიტიკური პირობების გამო.